რა სახის თანამშრომლობა ექნება სახალხო კრებას კოალიცია ქართულ ოცნებასთან ამ თემაზე დღეს პრაიმ-ტაიმის პრეს-კლუბში რესპუბლიკური პარტიის წევრმა ვახტანგ ხმალაძემ ისაუბრა მისი თქმით არ იგეგმება ერთ პოლიტიკურ ძალად გაერთიანება ხმალაძის განმარტებით საუბარია კრების რამდენიმე წევრზე რომელთა მაჟორიტარობის კანდიდატებად დაყენების შემთხვევაში კოალიცია კონკრეტულ ოლქში საკუთარ კანდიდატურას მოხსნის ამავე პრეს-კონფერენციაზე ხმალაძემ კატეგორიულად უარყო ინფორმაცია რომ ქართულ ოცნებაში კრების წევრთა გაერთიანებას რესპუბლიკელები უშლიდნენ ხელს სახალხო კრების შემადგენლობაში არიან პირები, რომლებთანაც შესაძლებელია, შესაძლებლად მიაჩნია ქართულ ოცნებას თანამშრომლობა, მათ შორის არჩევნების პერიოდში, ანუ გარკვეული შეთანხმებების მიღწევა, თქვათ, მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქებში კანდიდატების თაობაზე.